ხეს პარლამენტში რიგა შესაძლებლობა იმართება. დეპუტატებმა კახეთის სტიკის შედეგების ლიკვიდაციის მიზნით ბიუჯეტში შესატანისულებები უნდა დაამტკიცონ. საკანონმდებლო ორგანოში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, დამტკიცდა თუ არა სრულებები ბიუჯეტში? დირექტორნიკა, ძირითადი აქცენტი და შეფასებები ჯერ ბიუჯეტის განხილვამდე და შეფასებები დეპუტატებმა და მართველი გუნდის წარმომადგენლებმა გააკეთეს იმ 80 მილიონთან დაკავშირებით, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა გადაიწყა სახელმწიფო ბიუჯეტში და როგორც მან განაცხადა, ეს თანხა გამოყოფილია სწორედ სტიკის სალიკვიდაციო, თუმცა როგორც მართველი გუნდის წარმომადგენლები დღეს ჩვენთან საუბარში აცხადებენ, თანხა, რომელიც ბიზნა ივანიშვილმა გადაიხადა, ეს არის ჯარიმისთვის გამოყოფილი თანხა და ამის მიზნობრიობას უკვე თავად სახელმწიფო ბიუჯეტი და მთავრობა განსაზღვრავს, რაც შეეხება განცხადებები იმასთან დაკავშირებით, ბიზნა ივანიშვილის განცხადებები აქვს მართველ გუნდს ხელმძღვანელობაში ასთან დაკავშირებით, რომ ეს თანხა გამოყოფილია სტიქიის სალიკვიდაციოდ, არის პოპულისტური, ასე ფიქრობს მართველი გუნდის წარმომადგენლები. დღეს ასევე ჩვენ ბუნებრივია დავინტერესდით თავად ფინანსთა მინისტრისგან, ეს თანხა აისახებოდა თუ არა, ასე ვთქვათ, იმ დახმარებებზე და გაიზრდებოდა თუ არა იმ დახმარებების რაოდენობა, რომელსაც სახელმწიფო თავაზობს ასევე სტიქიის დაზარალებულ მოსახლეობას, თუმცა დღეს ფინანსთა მინისტრისგან მსგავსი პასუხი ვერ მივიღეთ. როგორც ჩანს, მას უნდა რომ გამოიხსნას თავისი ქონება და ამაზე დღეს უკვე მისი ადვოკატები სასახად საუბრობენ ამ ბანკი ქართულს დაბრუნებაზე და ამის გამო იქნება გადახდილი ეს 80 მილიონი. ნებისმიერი სხვა პოლიტიკური მანიპულაცია, ნებისმიერი სპეკულაცია ამ თემით, რომ თითქოს და ეს თანხა არის განსაზღვრული მისი მხრიდან კახელი გლეხების დასახმარებლად, ხო არის ძალიან უგირსი ნაბიჯი და არ მგონია რომ რაიმე პოლიტიკური დივიდენდი მოუტანოს ამ ადამიანს. სამივე რეგიონში დღეღამის რეჟიმში მუშაობს ხალხი, რომელიც ადგენს პრიორიტეტებს, ადგენს ან ანალიზებს ვითარებას და ამით ანალიზიდან გამომდინარე ექნება დასახული ქმედებების გეგმა. დღეს საკმაოდ ცარე დებატების ფონზე მიმდინარეობდა ბიუჯეტში ცვლილებების შეტანის საკითხი. ოპოზიცია ძირითადად აინტერესებს სად წავიდა და სად დაიხარჯა ის თანხები, რომელიც სარეზერვო ფონდებში იყო გადანაწილებული და რომელიც სწორედ ძგავ სიტუაციებს უნდა მოხმარებოდა. ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ ეს თანხები არამიზნობრივად გაიხარჯა იმ კულტურული ღონისძიებებისთვის, რომელიც ბოლო რამდენიმე თვეების განმავლობაში თავად ხელისუფლების მიერ არის მოწყობილი და საუბარი იყო დოდო კუტუნიოს კონცერტზე, ასევე სხვა სტინგის კონცერტზე და ასევე სხვა ღონისძიებებზე, კულტურულ ღონისძიებებზე, რაც შეეხება მართველი გუნდი კი აცხადებს იმას, რომ მართველი გუნდი აცხადებს იმას, რომ ეს თანხები მიზნობრივად არის დახარჯული, თუმცა ეს იყო საკმაოდ მასშტაბური სტიქია. დღეს პარლამენტი გარდა ბიუჯეტისა ასევე განიხილავს კონტროლის პალატის თავმჯდომარის კანდიდატურაზე ლაშა თორდიას თანამდებობას. შეგახსენებთ, რომ ლევან ბეჟაშვილმა თანამდებობა დატოვა და სწორედ ამ შემდეგ გახდა აუცილებელი ამ თანამდებობის განხილვა და ამ თანამდებობა ვაკანტური. დღეს მართველმა გუნდმა წამოაყენა ეს კანდიდატურა. ლაშა თორდია ამ დრომდე პარლამენტში იკავებდა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობას და მას შემდეგ, რაც უკვე პარლამენტი კონტროლის პალატის თავმჯდომარე დაამტკიცებს მის თანამდებობას, დაიკავებს ეკა ხერხეულიძე, როგორც მომავალი კონტროლის პალატის თავმჯდომარე აკეთებს განცხადებას. ძირითადი კურსი არ შეიცვლება კონტროლის პალატისა, თუმცა კონტროლის პალატა უფრო იქნება ორიენტირებული პრევენციაზე და არასადამსჯელო ღონისძიებებზე. სამსახური იქნება ორიენტირებული სამართალდარღვევის პრევენციაზე და მთავარი იქნება, რომ ამ სამსახურის მიდგომები ყველა პოლიტიკურ გაერთიანებასთან მიმართებაში იქნება კანონისმიერი. დღის მეორე ნახევარში ამ თვეში სხდომაზე შესვენებაა გამოცხადებული. დღის მეორე ნახევარში გამართება კენჭის წრები და ასევე განხილვა თავად კონტროლის პალატის თავმჯდომარის კანდიდატურაზე ლაშა თორდიას კანდიდატურის განხილვა. დავალოდოთ, რა არგუმენტები ექნება როგორც ოპოზიციის, ასევე მართველი გუნდის წარმომადგენლებს და როგორი იქნება რა სამოქმედო გეგმას წარმოადგენს თავად კონტროლის პალატის თავმჯდომარეობის კანდიდატი ლაშა თორდია. მადლობა ნოდარ. საკანონმდებლო ორგანოდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.